კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი სიმღერისა და ცეკვის ანსამბლ ერისიონის რეპეტიციებს დაესწრო. ანსამბლის წევრებმა მინისტრს ახალი ცეკვა აფხაზური და სიმღერა ოდოია წარუდგინეს. გურამ ოდიშარიამ სიტყვით მიმართა ერისიონის წევრებს. გაამხნევა ისინი და მადლობა გადაუხადა იმ კულტურული მოღვაწეობისთვის, რაც ანსამბლს ქვეყნის წინაშე გააჩნია. მომავალ კვირას კულტურის მინისტრი ერისიონის ახალი სარეპეტიციო დარბაზის მონახულებასაც გეგმავს, რომელიც ამ დროისთვის შენდება. სიმღერით, იცით, ცეკვით. პატარა საქართველო, მაგრამ მრავალფეროვანია და ამოდენა კულტურის მატარებელი ხალხი ვართ. და ჩვენ, ჩვენი კულტურით, ჩვენი სიმღერით, ჩვენი ცეკვით ბევრად მეტს გავაკეთებთ, ვიდრე ზოგი ქვეყანა თავის ტანკით, თავის გამანადგურებლებით და იარაღით აკეთებს. წინაპარმა დაგვიბარა ასე, რომ სიყვარულს უშენებია ის, რაც მტრობამ დაანგრია. ახალი შენობის დაფინანსება ის კი ვიცით, რომ აქ ავარიულია შენობა და გადავალთ იქ, მაგრამ მობრძანება და მისი მოადგილეების მობრძანება ეს იმას ნიშნავს, რომ მთავრობა ჩვენსკენაა და მთავრობა ჩვენ გაგვიგო. და ეს არ მიბარება, რომ უკეთესად იქნება ჩვენი საქმე. გვეყო რაც გაურკვევლობაში ვიყავით. ეხლა გასაგებია, რომ ქვეყანას სჭირდება კულტურა და განსაკუთრებით ეროვნული კულტურა. ძალიან მოვინდომეთ, რომ ახალ-ახალი ცეკვები გავიკეთებინა. ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ მოგეხსენებათ, ჩვენი ანსამბლი ატარებს სახელს საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აღიარებული ანსამბლი საქართველოს. და ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ყველა კუთხის ცეკვები გვქონდეს.